არტისტი იყო, როგორც თვითონ ამბობდა, აქედან აქამდე არტისტი და მაგალითი, როგორ უნდა გიყვარდეს ქალი, როგორ უნდა გიყვარდეს პროფესია და როგორ უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო. მაგალითი იყო ის აბარა იყო, რაც მან 9 აპრილს გააკეთა, როდესაც გააღო ალაყაფის კარები რუსთაველის თეატრისა, ასობით მომიტინგე შემოიყვანა მშვიდობიანი მოსახლეობა დამალა რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე და თვითონ კი მოდევნებული რუსი ჯარისკაცები დიდ სცენაზე შეიყვანა და უთხრა, რომ აბატონო აქ არავინ არ არისო. მერე ისინი გააცილა, ისევ ჩაკეტეს ალაყაფის კარები, ჩავიდა ქვემოთ გარდერობში, მოძებნა ფეხსაცმელები, ფეხსაცმელ დაკარგულ ადამიანებს ჩააცვა ფეხსაცმელები და უკან თაბუკაშვილიდან გაატარა. მაგალითი იყო ის აბარა იყო, რასაც ბელა მირიანაშვილისა და კახი კავსაძის სიყვარული ერქვა, როგორ ხელში ატატებული დაყავდა მრავალი წელი, როცა ბელას უკვე აღარ შეეძლო სიარული და როგორ ყოველთვის აუცრემლიანდებოდა ხოლმე თვალები, როცა იტყოდნენ. ბელა, ერთხელ მიამბო, რომ სამზარეულოში ვიჯექიო და ვეუბნებოდი, ფიქრობდი ბელაზე და ვეუბნებოდი, რომ ბელა, ხო ვიცი, რომ ეხლა აქ რაღაცით გამაგებინე, რომ შენ ნამდვილად სამზარეულოში ხარო და უცბად სამზარეულოში მაგიდადან კოვზი წამოვიდა, დავარდა დაბლა და მივხვდი, რომ ბელა იმ წუთში სამზარეულოში იყო. კახი კავსაძე მაგალითი იყო, როგორ უნდა გიყვარდეს შენი პროფესია, როგორ გემო უნდა ჩაატანო არტისტობას და ყოველ დღე, როცა ის თეატრში მიდიოდა სპექტაკლის სათამაშოდ, აი გემრიელად ნაყრდებოდა და დანაყრებულს უშვებდა მაყურებელს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა კონტაქტი, აი უტრირებული, განსაკუთრებული, რაღაცა მჟღერი, მძგერი, რომელიც მხოლოდ კახი კავსაძეს შეეძლო, იმიტომ რომ არტისტი იყო, ბერიკა იყო და მისთვის მაყურებელი იყო მისი უდიდებულესობა. ამ სიტყვებით მოიხსენიებდა ხოლმე. როცა ორი ადამიანი ვლაპარაკობდით და მესამე მოვიდოდა, იმ წუთში თქვენობით მომართავდა და შენ ნიშნულობას განსაზღვრავდა, ანუ შენ უპირატეს გაგხდიდა და ამ თაობის დამოკიდებულება იყო, რომ შენ ნიშნულობას ადგილს მოგაკუთვნებდა ხოლმე. კახი კავსაძისათვის განსაკუთრებული თვისება იყო მორცხობა. ერთხელ ვუთხარი, რომ წამოდი მეთქი, ბატონო კახი, ალენ დელონთან ფოტოს გადაგიღებთ თქო. იცი ბიჭო, მაგათ რამხელა ჯამაგირი აქვს, სირცხვილია, მსოფლიო არტისტია, არ შევაწუხოთო. მე ვუთხარი, თქვენ ჩვენი ალენ დელონიც ახართ და მარლონ ბრანდოც თქო და მე რომ მირეკავდა ესე მეუბნებოდა, ალენი ვარ, დელონი ვარ. განსაკუთრებული მორიდებულობა ქონდა, მაგრამ თავის ფასი იცოდა, თუმცა ამაზე არასოდეს არ ლაპარაკობდა. ბევრი გულის ტკენით, ბევრი იმედგაცრუებით, თუმცა დიდი სიყვარულით წავიდა ამ ქვეყნიდან. ბოლოს რუსთაველზე უკვე დაბინდული თვალებით დადიოდა, თითქოს სადღაცა ბელას ეძებდა, შეხვედრა უნდოდა, იმ თეატრში უნდოდა წასვლა, რომლის არსებობისაც ზეციურ საქართველოში სჯეროდა. კახის ერთხელ თქვა ეგეთი რაღაცა, რომ ყველაზე მეტად მეშინია სცენაზე გასვლა, რომ ვერ შევძლოდა. მისი უჯრედები ისე გაიფილტრა, ისე გაილია კახი, რომ ერთი წუთითაც ვერ გააცნობიერა, რომ დადგებოდა წამი, რომ კახი სცენაზე ვერ გავიდოდა. მოდიოდა რუსთაველის თეატრში ჯოხით. თუმცა ჯოხს კი არა ეყრდნობოდა, ჯოხი ხელში ეკავა. არ ვიცი, ესეც კახის თვისება იყო, უბრალოდ აი ესე ხელში აღებული, მიწასაშორებული ეკავა ხოლმე და ემზადებოდა სპექტაკლისთვის. თუმცა სპექტაკლი არ იყო, მაგრამ მის განცდაში ის მიდიოდა მაყურებელთან შესახვედრად. აი ასე დასრულდა დიდი არტისტის ცხოვრება, რომელიც ყოველთვის განსაკუთრებული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვამბობთ ქართული თეატრი, სულ ასოცირდება ოთარ მეღვინე-თუხუცესი, რამაზ შხიკვაძე, აი ესეთი სახელები და გვარები, რომლებიც გამოვიდოდნენ და დადგებოდნენ და ეს ქართული თეატრის წარმოსახვა იყო. სამწუხაროდ ესეთი წარმოსახვა უფერულდება, იფილტრება, მაგრამ საბედნიეროდ სხვებისგან განსხვავებით კახიმ ძალიან ბევრი მოასწრო თანამედროვე YouTube-ისთვის, სოციალური სივრცისთვის, ყველას ფოტო აქვს მასთან, ყველას ვიდეო აქვს და ყველას შეუძლია თავის წილ კახი კავსაძის უშუალო კონტაქტზე ილაპარაკოს. ჩვენ ორ ნანას, ნანა ფაჩუაშვილს, მის ერთ-ერთ პირველ სასცენო პარტნიორს და მის საყვარელ რეჟისორ ნანა ჯანელიძეს ვთხოვეთ, რომელმაც ძალიან ბევრის გახსენება უნდა შეძლონ. თუმცა მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ, ქალბატონო ნანა, ეხლა ყველა ატრიალებს ამ თქვენი ფილმიდან ამ ვიდეოებს და აი ამით გამოჩნდა ყველაზე მეტად კახის ეს ამპლიტუდ, პალიტრა, რომ როგორ მაგრად შეუძლია. აი რიმტაირა, აი ამას რო იწყებს, მე არ მესმის, რომ დაბურძგulis გარეშე როგორ შეუძლია ამას უყუროს. ნანა, მე არ მავიწყდება თქვენი ფოტო პირველ სპექტაკლში, ღვთაებრივ კომედიაში, როცა ის ადამს თამაშობდა და თქვენ ევას თამაშობდა და ფეხბედნიერი გამოდგა თქვენთვის. ეს
წარმოდგენა. მე მესმის რომ ეხლა ძნელია თქვენთვის ლაპარაკი, მაგრამ მოდით იუმორით ვილაპარაკოთ, როგორიც მოუხდებოდა კახის და როგორც თვითონ ლაპარაკობდა მასზე ადრე წასულ არტისტებზე, განსაკუთრებულად უყარდა უფრო ადრე წასულ არტისტებზე ლაპარაკს, ეს მის პიროვნულ ვალდებულებად მეაჩნდა. ნანა, რა იყო ის მთავარი თვისება, რის გამოც საზოგადოებამ ესე შეიყვარა კახი კავსაძე? ალბათ გულწრფელობა, მისი სილაღე, მისი ნიჭიერება, მისი წარმოუდგენლად ინდივიდუალურობა და არ ვიცი, კახის იტყვიან ხოლმე, რომ შეუცვლელი არავინ არ არის, მაგრამ ცოტა ძნელად წარმომიდგენია ჩვენს თეატრში, ასეთი ჩამოსხმის, ასეთი არტისტის, ხვდებით, მას მოსდევდა ის გენეტიკა, მას მოსდევდა ის რაღაც განსაკუთრებულობა, ის ნიჭიერება, რისი გადმოცემა. მე ვიტყოდი, ის არაჩვეულებრივად მაღალი გრადუსის მატარებელი, სიცხიანი დადიოდა. მე ვფიქრობ, რომ სულ ქონდა 40 გრადუსი, იმიტომ რომ ის რომ შემოვიდოდა რეპეტიციაზე, ისეთი ენერგია შემოჰქონდა, ისეთი მუხტი და თქვენ გონიათ რომ იწყებდა რეპეტიციას? არა, გარედან შემოჰქონდა, ალბათ ნანა გაგიჭირდა თქვენ ამ ხრივ კონცენტრირება, იმიტომ რომ იმას მოჰქონდა ცხოვრება მოჰქონდა, ის ყოფა მოჰქონდა კახის ქუჩიდან, ხვდები? სანამ არ განიმუხტებოდა, მერე გადაშლიდა და ეს იყო 9:30 საათი აუცილებლად და ნუ ეხლა უკვე როდესაც ხანდაზმულები გავხდით, რეჟისორები. ნანა რო იტყვის რომ ხანდაზმულები გავხდით. არა, ხანდაზმული კი არა, უარეს გეტყვი. ამ თქვენ გადაცემაში მოვისმინე ის ქალბატონი წინა ცოტას გადაუხვევ რა, რომ ხანდაზმული კი არა, ჩემწლოვანებას უკვე მოხუცე. ღეგრძელი. არა, ღეგრძელი ჯერ არა. ღეგრძელი მე. აუხურე გამიმეტად ღეგრძელი. ამაზე ბიძინა კვერნაძემ რა თქვა სოფიკოზე. ეს ჩვენი სოფიკო ხანდაზმულია და ხან არაო. ხო და იცი რა არის კახისთან დაკავშირებით ესეთი ბოლოს რო ჩაქრა ამ საძაკელმა დავადებამ რომ შემოუტია მსოფლიოს კახისაც დაეტყო, იცი? დაეტყო იმიტომ რომ ამ წლებში ეტყობა ყველას ეტყობა. თვალები აემხრა. აემხრა რა, დაწყნარდა და უყურებდა ქვეყანას რაღაც სხვა თვალით. სხვა თვალით. დიახ, ნუ მოლაპარაკებთ ახლა რეჟისორი, ხო შეგვიძლია მონისხული გისმენ ხოლმე ყოველთვის ნანასავწე. ის საღამო კავსაძეები, რომელიც მართლა გასაოცარი იყო და რამაც განსაზღვრა რომ თქვენ ეს ფილმი გადაგეღოთ, მე როგორც ვიცი. და ყველამ გაიგო რომ როგორი არტისტია კახი კავსაძე. თვითონ როგორი იყო გადაღების პროცესი და გენდობოდათ და გიჯერებდათ და მოყვებოდათ, იმიტომ რომ რეჟისორებთან ჩხუბიც უყვარდა ხანდა. კახი იყო არაჩვეულებრივი. ნამდვილად არაჩვეულებრივი იყო და თან ეს იყო ძალიან დიდი შრომა და მუშაობა მასთან ერთად ყოფნა. ჩვენ რაღაც 1000 საათი ვიჩეკი და ის ყვებოდა, მე ვიწერდი, მე ამას წერდი, მომქონდა. ანუ ეს იყო ძალიან სერიოზული სამუშაო ჩატარებული. ნუ რა ვინ უიტყვის, რომ კახი მოყვა თავის ცხოვრება და მორჩა. არა, ეს იყო ნამდვილი როლის შექმნა. და მე სხვათა შორის რომ ვიღებდით ამ კაცს, ვის აინტერესებს ჩემი ამდენი პუტუნი? იმეს აინტერესებს და მე ვინებოდი. ბატონო კახი, ახლა რობერტ დე ნირო რო დააჭდეს და მოყვეს, რომ ბაბუამისის გიტლერს იცნობდა და ამ რაღაცა ძალიან შეაგულია. კარგი დეტალი თქვით, რომ როლი შევქმნით, ანუ თავისგან შექმნა სულ სხვა პერსონაჟი როლი, რომელსაც ის რეპეტიციას გადიოდა და თან ეს ყველგან მოუყევი ახლა ბოლო დროს 40 დღე ჩაიკეტა. არავის აღარ ხედავდა და მუშაობდა გადაღებებამდე? კი. ჩვენ იმედმა გადაწყვეტა რომ ყოველ დღე ერთი კვირის განმავლობაში გავიდეს კახი კავსაძის ფილმები და ხვალ გავა სწორედ ეს ფილმი, რომელზეც ახლა საუბრობთ. კავსაძეების ჯიში, საღამოს კავსაძეების ჯიში, რაღაცა წინააღმდეგობრივად მებრძოლი იყო. გადასახლებაში შექმნეს კავსაძეებმა გუნდი, რასაც ყვებოდა თქვენ ფილმში. და გამოდიოდა იმ დარბაზში, სადაც ჰიტლერი იჯდა და ჰიტლერი რო იჯდა, ესენი აცხადებდნენ სოსელო,
ვარც გაეფურჩქნა კოკორი და უცბად მღეროდნენ სტალინის სიმღერას. აი ეს გამბედაობა გამოყვა რაღაცით. ქალბატონო ნანა, აი ქონდა ხოლმე მსახიობი მაინც მორჩილი უნდა იყოს თეატრში და აი კახი იყო რევოლუციონერი, შეეძლო რომ რაღაცა წინააღმდეგ თუ ისიც ისეთივე ჯარისკაცი იყო როგორც თეატრის. ისეთივე ჯარისკაცი იყო და რეჟისორებთან მუშაობაში იყო ძალიან თვინიერი, დამჯერი და რაც მე ვფიქრობ ძალიან კარგი თვისება, მაგრამ ცოტა გადაუხვევდა დისციპლინას ხოლმე, იმიტომ რომ შემოიტანდა იუმორს, შემოიტანდა რაღაც ისეთ უცნაურობებს, ნიჭიერებას, რა თქმა უნდა, რომ გაგეღიმებოდა, გაგეცინებოდა და ამოვარდებოდი ხოლმე კალაპოტიდან, როცა და წინააღმდეგობას ვერ უწევდი, იმიტომ რომ ისე ნიჭიერად აკეთებდა ყოველივე ამას, კი. ჩვენ მქონდა მოლაპარაკება ესეთი, რომ სულ მაფრთხილებდა რომ მე რომ მირეკავენო რომ გადაცემები გააკეთონ ჩემზეო მე ყველას ვეუბნებიო რომ ნიკა წულუკიძეს ვარ შეპირებულიო და ვერ მოვა ამით იშორებდა თავის თავზე ლაპარაკი არ უყვარდა სხვაზე ყველაზე მოყვებოდა მაგრამ აი ეხლა რო ნახოთ ცოტა გადაცემაა კახიზე გაკეთებული ხო აი რაღაცა თავდაბლობის თვისებას ამჩნევდით ხოლმე მორიდებულობის ძალიან და ძალიან განიცდიდა ამბობდა რომ არც ერთი მისი ფილმი თითო მას არ აქვს ნანახი და მე რომ დავასრულე ეს ფილმი როგორ ვღელავდი ეხლა გდგენეთ რომ კახის და ენახა და მივეცი კახიზე 3 დღე გაქრა არც დამირეკა არაფერი ვიფიქრე რომ დავიღუპეთ საშინელად არ მოეწონა ხო საშინელად იმიტომ პირველად რომ ნახა ვერ ნახა ნუ ვერ დაინახა ვერაფერი აი 3 დღის განმავლობაში მე ეტყობა სულ უყურებდა და ბოლოს დამირეკა და მითხრა გოგო გონი გამოგვივიდა გონი გამოგვივიდა გოგოს მეძახა საინტერესო რაღაცა მითხრა აი ბოლოს დაბადების დღეზე ძალით გამაგდეს, იმიტომ რომ ნახე რომ შენიღავი ნიკუშ და რაღაცა მეწყინა, იმიტომ მე ვფიქრე რომ ძალიან ავადარი და ვერ შევაწყებ და მითხეს რომ წადი ახლა, წადი, იმიტომ რომ მე ვეღარც ნახო. და ესე მორიდებული წავედი და ნუ ძალიან გაუხარდა და საოცარი ფრაზა მითხრა, რომელიც აი ესე ჩამრჩა რომ ჩვენც რატო გამოგვივიდა ეს ფილმიო, ერთ ჭკუაზე ვიყავით. це კარგი არის რა. ერთად აი რას ფაქტობრივად რეჟისორის და იმის მუშაობა აი ერთად თუ არა. არა და ასე ამბობდა ყველა რეჟისორი გიჟია, ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად, არ ვიცი. არ ვიცი. მაგრამ ალბათ ეს გარკვეულწილად ეს რაღაცა საერთო სიგიჟე ალბათ მნიშვნელოვანი ამას გულისხმობს. აი ახლა აი ამ კადრებს რომ ნახულობთ, ნუ ეს არის ბოლო ინტერვიუ კახის, ამის შემდეგ ინტერვიუ აღარ მიუცა და ნანუკამ და იმერი მისმა ძმამ მითხრა რომ მოდი და ვნახოთ რა გამოვაო. მე რასაკვირველია ოპერატორიც არ წავიყვანე, წავედი მობილურით რომ იქნებ რამე გადაგვეყო. მივედი მიცნო როგორც ისოდა ეს შეფასება პირველი შერჩენილი ქონდა. მე რომ დაუწყე ლაპარაკი, მივხვდი რომ ვერ ამყვა. მივხვდი და უკვე ვძნობ რომ აღარ გამოდის არაფერი და ვუხსენე თეატრი. და როაენ თუ ეს თვალები, აი ძველი თვალები რაღაცნაირად და რო დაიწყო და ბელაზე რო გადავიდა, აი ორი სიტყვა იყო თეატრი და ბელა და რაღაცა გადავიღეთ პატარა და მივეცით შესაძლებლობა მაყურებელს რომ აი ესე ენახა და იმ ბატონი იმერი კავსაძე რომელიც ყველაზე მეტად დააკლდება ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ბოლოს ძმებისთვის მაგრამ ბოლოს აი თითით შაკიდებულები დადიოდნენ და რამდენიმე დღის წინ შემხვდა რუსთაველზე იჭდა ესე ფიქრობდა იმერი და მე ვთქვი კახო ცუდად არის ხო რა იცი ხა მაგაზე ვფიქრობდი რაღაცა განსაკუთრებით მოვიკითხავთ და უსამძიმრებთ ყველას და რასაკვირველია ბატონ იმერს ქალბატონო ნანა, გაბრაზებები, ჭხუბები, კონფლიქტები, ახალგაზრდობაში ჭხუბობდით. წინდა, ძალიან წინდა. ერთხელ მახსოვს რაღაც სპექტაკლის შემდეგ ჩვენ სამწუხარო თეატრში ისე ხდება, ხან შეყვარებულს თამაშობ, ხან მამასაც კი თამაშობ და გუშინდელში ჩემი მამაც კი იყო და ტიტუს ანდრონიკუსში კიდე ნუ მოკლედ იცით რა, ძალიან ბევრი სპექტაკლები და აი ბოლო სპექტაკლი ბატონო ავთოვარსიმაშვილის სპექტაკლში იქ ჩვენ საკმაოდ კარგი პერიოდები და ეპიზოდები გვახსოვს, იმიტომ რომ მოხერხდა ისე რომ 7 ქალაქში ვიყავით, იტალიის 7 ქალაქში და ერთი თვე რამაშხიკვაძე და კახი კავზაძე სამეულზე იყო სპექტაკლი. სტრინბერგი და ხო წარმოგიდგენიათ რა იყო ეს და ცხოვრობდით ერთ სახლში. ნუ გვერდით ოთახებში ერთი თვის მანძილზე
ფიქრობდი ღმერთო როგორ უძლებენ ეს მეუღლეები ამათ იმიტომ რომ ნატაშა ჭიყვაძეც იქ იყო მაგრამ ეს ორი არა და ის სახლი თვითონ ასე იყო დაქირავებული ქონდათ რაღაც корпуსი კარგი სხვათა შორის და ის სახლი იყო გაოგნებული იმიტომ რომ სიმღერა ღამე ან მოყოლა ამბების კამათი რაღაცა ზოგჯერ ჩხუბი რომელია და ეს ყველაფერი იცით რა ერთმანეთში ჩხუბობდნენ არა ჩხუბი როგორ კამათი იყო რომელიღაცა მსახიობზე ვთქვათ რომ არა ესე არა ნუ და თქვენ რა გწინდათ ხოლმე ახალგაზრდობაში რა საკეთებდა ისეც საწინათ შეერთ მეპყრობოდა ხოლმე კი კახი ცოტა უფროსი იყო ჩემზე და აი ეს ის ქონდა იცით პრივილეგია რომ არის მამრი და არის ესე და რაღაცა და არ ველაპარაკებოდი ხოლმე და ერთხელ ისე გავიარე და აჩკის შეხედე გოგო სულ გოგოს მეძახდა და მწყინდა ნანა სიტყვა არასოდეს არ უთქვამს ხვდები სულ და იცი როგორ მწყინდა მაგრამ ხანდაზმული რომ გავხდი მე უკვე მსიამოვნებდი გოგო კარგი ბიჭო ვეთქოდი ხოლმე კი კარგი ნუ იცი რაღაცნაირად გვაკლია და თაობა ისეთი თაობა წავიდა რუსთაველის თეატრიდან რომ ჩემთვის არის დიდი ნოსტალგია, დიდი დანაკლისი, მარტო ჩემთვის არა, ერისთვის, ქართველი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ არის ხოლმე შედარება, აბა ვინ იყვნენ, აბა ეხლა ვინ არიან და კახი ყოველთვის ცდილობდა, რომ რუსთაველის თეატრი წარმოჩინებული იყო ღირსეულად, იმიტომ რომ ჯერ აღნაგობა ქონდა ისეთი უცხოეთში რომ დავდიოდით, ეხლა ქალები ხო წარმოგიდგენიათ როგორ უყურებდნენ, იმიტომ რომ ექსცენტრიული ესეთი არ ვიცი, საოცრად მიმზიდველი ადამიანი თავისი იუმორის გამო, პლასტიკის გამო და მონუსხულები სულ ცდილობდა კარგად ემღერა, არ ემღერებოდა, მაგრამ იმღე, იმიტომ რომ ენახა რომ აი ქართველი კაცი როგორ მღერის, როგორ ცეკვავს, როგორ საუბრობს, რა ტემპერამენტიანია, რა ხალისიანია და გაუგნებულები იყო განსაკუთრებით რუსეთში. დიახ, იმიტომ რომ იქ გადაღებები ქონდა და იქ ბევრი შეთავაზებაც კი ქონდა. სხვათა შორის მისცეს კი რომ თითქოს და იქ დარჩენილიყო გადაღებებისთვის და რაღაცა, მაგრამ კახი იყო სულით ქართველი, უყვარდა ძალიან საქართველო და მისი ქვეყანა. აი გენეტიკა მაინც წევს ნიშნავს. აი სანამ ქალბატონ ნანა ჯანელიძეს დავემშვიდობებოდეთ, მანამდე მინდა მოვასწრო და ვკითხო, თქვენ მაგალითად იმუშავეთ ნატრის ხეზე, ხო? კახისთან და მერე უკვე იმუშავეთ ამ ფილმზე. აი იამნანაზეც ვაბუას ხო? აი იზრდებოდა ამ 20 წლიან პაუზებში როგორც არტისტი, იმიტომ რომ მიშა თუმანიშვილმა თავიდან მასზე თქვა, რომ შემთხვევით აირჩია პროფესია, მაგის ადგილი თეატრში არ არისო და და მერე სულ ამტკიცებდა და ბოლოს სულ უმტკიცებდა მას იქ და ამას და მოვყვები უცბად რომ მოვდიოდიო ჭავჭავაძეზეო მანქანითო და მიშა იდგაო და გაუჩერე მანქანაო და დაბძანდით ბატონო მიშაო და უკვე კინომსახიობთა თეატრში იყო გადასული და რა შვებითო და აიო მსახიობებს ვეძებ 1-2 შენნაირი რომ აპოვნინაო და გავაჩერე ეხლა გინდათ შენნაირი ასე მითხრა არ მახსოვს ეგ ფრაზა და ახსოვდა მაგრამ არ გამოთხრა აი მაგეროთ მას თვითონ ახსოვდა ძალიან იზრდებოდა პროფესიულად არ ვიცი ხა ძალიან რთულია კახიზე ამის თქვა, მაგრამ მე გუშინ თვითონ რო ვუყურებდი სადღაც რომელიღაცა სიუჟეტში იყო მისი ბოლო ინტერპრეტობა უკვე უფლის წულში ითამაშა და რაღაცა საერთოდ აღმოაჩინეთ კახი, ბრძენი, რაღაც არაჩვეულებრივ სიბრძნებს გამოთქვამდა და უცებ მივხვდი აი ეს ენერგიით სავსე, მამრი, უცებ როგორ გადაიქცა ჩვენს წინ, სული იყო, აი უბრალოდ სული მეტყველება და ეს იყო რაღაცა ნამდვილი სიბრძნიდან თუ არ ვიცი, საერთოდ სხვა რაღაცა იყო და ამიტომ რასაკვირველია ბრძენდებოდა ალბათ, იმიტომ რომ თელმა მისმა ფიზიკამაც კი განიცადა რაღაცა ეს ტრანსფორმაცია და რა ბედნიერებაა, რომ ირაკლიმ დაადგა ეს უფლის წული და ეს კახის ბოლო გავლა, ეს ბარდით რო გამოდის,
რაღაცა საოცრება არის, რა სული მოდის და არა უკვე ხორჩშესხმული ადამიანი არა ის პერსონა საოცრება არის. ავტორიტეტი და უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი და კახის უამბობდა რომ ჩემი და გივი ბერიკაშვილის მეგობრობა ხალხმა მოინდომა და ხალხის გამო მე დიდი ძმაკაცობა დაგვეწყოა და ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ხშირად ყავდა საბედნიეროდ ამ სტუდიაში ისინი ერთად პატარა ნაწყვეტი გავიხსენოთ მათი მეგობრობიდან და თქვენ დაგემშვიდობებით და უღრმეს მადლობა. მეც მემშვიდობები. ნანა დასრულდა ჩვენი არაჩვეულებრივი ვიცი მე მეგონა რომ ჩვენ კიდე ვისაუბრებთ. ჩვენ კიდე მოგიწევთ ქალბატონო. ჩვენ სულგელი. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, მადლობა. ნახოთ ფრაგმენტი. თუ ადამიანები ერთმანეთის აი პატივისცემის მაგალითი იქნებიან თუ ერთმანეთს ადამიანებს უყვართ ერთმანეთს მე მგონი ეს უფრო უნდა და ჩვენს რაღაც ასე წავედით რა აქეთ ერთ შეგაწყვეტიებ რა ნახე მაინც იმიტომ რომ უფროსი არა დიდი აბა დღეს სახში ვარ და სარია გავაკარებ ეს თქვა კარებს რა იყო მე ვთხარ მოხდა რამე ისეთი სახე ქონდა ვიფიქრე დაიქცა ქვეყანა რაღაცა ხდება ჩვენ თავს და რა შესაძლოა ეხლა ერთი კაცი შემხვდაო და რა მითხრა იციო გივი როგორ ახარ გენაცვალე მე მითხრაო მე რა მოხდა მე შეეშალა შეკაი დედმამშვილი მე ვთხარ რა გაბრაზებს როგორ შენ არი მახინჯი ვარ მეო კაიგე და მოუთმინე აი ასეთი იყო კახი კარსაძე და გივი ბერიკაშვილი და ასეთი დარჩება ის სულ ცნობილი და განსაკუთრებული სიყვარულის მატარებელი კაცი და სულ ამბობდა სიკეთე ის კი არ არის რომ დაიმახსო რომ შენ სხვას რა გაუკეთე სიკეთე ის არის რომ შენთვის დაიმახსო რომ შენ ვინ რა გაუკეთე ესეც სიბრძნეა მისი არა ეს იყო კახი და ჩვენთვის ის იქნება სულ ყოველთვის განსაკუთრებულად ძვირფასი არტისტი რეკლამას დაუთმობთ დროს და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით